მოგესალმებით. მივესალმებით საქართველოს საზოგადოებას, რომელსაც დღეს გულის ტკივა. და უნდა ყველას გვტკივოდეს გული. რადგან დღეს საქართველოს პარლამენტი აღარ არსებობს და საქართველოს პარლამენტმა თუ მართველმა გუნდმა, ერთმა პარტიამ დაიხია თავზე კონსტიტუცია. ძალიან მეწოდებიან. მეწოდება პირველ რიგში კობახიძე. როგორც ამ კონსტიტუციის დამწერი. როგორც ჩანს რაღაცები ვერ გათვალა, თორემ არ დასჭირდებოდა, რომ თავზე დაეხია კონსტიტუცია. მეწოდებიან ყველა ეს პარლამენტარები, რომლებიც დღეს იჯდნენ გაყინული სახეებით. რამე თუ მათ იციან, რომ არიან გაყალბებული არჩევნების შედეგი. რამე თუ იციან, რომ იქნებიან რამოდენიმე თვით, თუ რამოდენიმე კვირით, არ ვიცი, ჩაკეტილი ამ დარბაზში, სადაც მათ თვითონ არც ერთს არანაირი უფლება არ გააჩნია. მეწოდება ის საქართველო, სადაც ადამიანები ერთმანეთს ისე ესალმებიან, როგორც დღეს ჩვენ ვნახეთ კადრები, რომელიც ნამდვილად სამარცხვინო არის და შევა ისტორიაში, როგორც სამარცხვინო კადრი ერთი მეორეს მისალმების თუ დაჩოქების. სამაგიეროდ, არ მეწოდებით თქვენ. არ მეწოდება ჩვენი საზოგადოება, რომელიც დგას იქ, სადაც უნდა იდგეს და როცა უნდა იდგეს. არ მეწოდება ჩვენი ახალგაზრდობა, რამე თუ მომავალი მათ ხელში არის. და უნდა მოემზადონ იმისთვის, რომ არამხოლოდ მომავალი იყოს მათი, მაგრამ ძალიან მალე, ძალიან სწრაფად ხელში აიღონ სადავეები ამ ქვეყნის. თუ რამეს ვხედავთ ჩვენ, ეს არის, რომ თქვენი დრო მოვიდა, რომ ის ძველი დრო, რომელიც ასახული არის დღევანდელ პარლამენტში, ის ძველი დრო ნამდვილად დამთავრდა. და საჭირო არის, რომ ახალი თაობა, ახალი პოლიტიკური ძალები გამოჩნდნენ ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ძალიან მალე დადგება დრო ახალი არჩევნების, რომელიც უნდა ჩატარდეს ახალი ფორმით, არა კალანდარიშვილისეული ფორმით, არამედ თავისუფლად, სამართლიანად და ეს დრო ნამდვილად მოდის. ჩვენი მთავარი მოვალეობა დღეს ის კი არ არის, რომ ყოველ დღე მაინდა მაინც ვიდგეთ სადმე. მთავარი მოვალეობა არის მომზადება. და ამისი თუ მოვემზადებით, იმედი უნდა ქონდეს ჩვენი თავის, იმედი უნდა ქონდეს ჩვენი პარტნიორების, რომლებიც ნამდვილად მზად არ არიან, რომ მიატოვონ საქართველო, და იმედი უნდა ქონდეს იმისი, რომ ეს მომავალი არის ამ ქვეყნის და ჩვენი ყველას ერთად. და მე, როცა გადავწყვეთ, რომ წავიდე სტრასბურგში, როგორც აქამდე ყოველჯერ, გეტყვით წინასწარ, გეტყვით რისთვის მივდივარ, გეტყვით ვის ხვდები და რას ვაკეთებ და როგორ დავბრუნდები. და მე აქ ვიქნები, ეს უკვე გითხარით და ერთად მოემზადებით შემდეგი არჩევნებისთვის.